მერცხლა დაგლოცეთ. კვლავ გილოცავთ მარხვის დაწყებას. მარხვის დაწყება ნიშნავს იმას, რომ თანდათანობით უნდა გამთავისუფლდეთ სიმძიმისაგან. ასე ვთქვათ, გავანეიტრალოთ ის ნეგატივი და ის ცოდვები, რაც გვაწუხებს. ეს არის ადვილი, ამიტომ რომ ყველა ცოდვაზე თავის ასე ვთქვათ გადასახადია, თავისი შრომა, თავისი პროპორციული შესაბამისი ხვაწლი არის საჭირო რომ განეიტრალდეს. წინამძღოლ შემთხვევაში, როდესაც ადამიანი არ ლოცულობს, არ ცდილობს ყოველ შემთხვევაში რომ მოინანიოს ცოდვები და არ ცდილობს გაიაზროს ისინი. არ ცდილობს გაიაზროს მსხვერპლისა და სიყვარულის კანონი. ესეთი ადამიანი ხშირად ვარდება უფრო მეტ ნეგატივში. ანუ უარყოფით ზემატება და საკმაოდ დიდი ბოლოს პოტენციალი გროვდება ამ უარყოფითისა. ჯობია ცოტ-ცოტა თანდათანობით გავანეიტრალოთ ეს ცოდვები, სინანულით, მეტანიებით, ლოცვით, გამოაშკარავებით ჩვენი სისუსტეებისა. კითხვების სწორი და მართალი პირდაპირი დასმით, საკუთარი თავისადმი, მოძღვრისადმი, ყოველგვარი გულახდილობით, ღვთისადმი, მოძღვრისადმი, საკუთარი თავისადმი, გულახდილი, სწორად დასმული, მართლად დასმული კითხვებით, რომ მათ სწორი და მართალი პასუხები ექნეს. წინამძღოლ შემთხვევაში ქეცივით არის ეს ცოდვები, როგორც რაიმე ავადმყოფობა, რომელიც ადამიანს აფხანინებს, აგლეჯინებს, ტყავს, ქეცი, კეთრი. რაც უფრო მეტს იქექავს, მით უფრო მეტად უნდა კიდევ ქექვა. რაც უფრო მეტად ებხანება, კიდევ უფრო მეტად იტყავებს კანს. გავიდა ხანი, მოიფხანა, მოიქავა, გონია რომ გავიდა ეს სურვილი, კვლავ უფრო მეტად ეკავება და უფრო მეტად. ან სხვა ადგილას, ან იქვე. და გამოდის რომ ქეცივით ხან ერთ ადგილას იქექება, ხან მეორე. და მოსვენებას ვერ პოულობს, ვერც დღისით, ვერც ღამით. ვერც იძინებს, ვერც ღვიძავს წესიერად, მისი აზრი და მისი, ასე ვთქვათ, ემოციონალური თუ ფიზიოლოგიური თუ სულიერი პროცესები მასში მიმდინარეობს მხოლოდ იმ დროებითი მოთხოვნილების დაკმაყოფილებას ემსახურება, რაც ტანჯვას ბადებს, იმიტომ რომ ყველა სურვილი პოტენციალურად ტანჯვას ბადებს, მეტნაკლებად სურვილს გააჩნია და პოტენციალ სურვილისა, ეს სურვილი კვლავ კიდევ მეტ ტანჯვას ბადებს, რადგანაც გაუთავებელი ადამიანის ხორციელი და მხეცური მიდრეკილებანი, ეს სურვილები ბადებენ ტანჯვას, იმიტომ რომ ემოცია მათი და საფუძველი, მათი ემოციონალური საფუძველი ნეგატიურია. ირეკლავს ადამიანი თავის ცხოვრებაში უამრავ ნეგატივს და ეს ნეგატივი არა მარტო ირეკლება, არამედ შედის მასშიც და უფრო მეტ ნეგატივს ბადებს. ასე ვთქვათ, თითქოს და ცეცხლზე ნავთი ესხმებაო, ცეცხლზე რაღაც ახალი საწვავი ესხმებაო. იმის მაგერად რომ დროებითი სურვილის დაკმაყოფილების დროს რაღაც შვება მიიღოს და მეტი აღარ მოუნდეს ის ცოდვა და სურვილი, კიდევ უფრო რაღაც პაუზის შემდეგ გაათმაგებულად უნდება იგივე და ნოსტალგია ემართება ცოდვისა. ამიტომ ხდება მუდამ ამ ცოდვის რეციდივი. აი მარხვა ზუსტად ამას ნიშნავს, რომ ჩვენ როგორც ურუბოროს არ დავემსგავსოთ, რომელიც თავის კუც ჭამს და პატარავდება ბოლოს და ანიგილირდება და ქრება, არამედ ჩვენი მარხვა უნდა იყოს ზუსტად ამ ჯადოსნური, ამ ცოდვის მოჯადოებული წრიდან გამოსვლის საშუალება. ეს უეფექტურესი მეთოდია. თუკი ჩვენ ამ პლუს მინუს გავითვალისწინებთ და მარხვის გარეგან შინაგან მხარებს გავითვალისწინებთ, ანუ მარხვის გარეგან ასპექტს და შინაგან ასპექტს მარხვისა და სწორად დავიცავთ, სწორად მართლად მიუდგებით მარხვას. ამ ცოდვის წრებრუნვიდან გამოვალთ. იმიტომ რომ ცოდვის წრებრუნვა ფატალურ შედეგებს იღებს, ფატალურად არ თავდება არასდროს კარგად, ყოველთვის თავდება უფრო და უფრო მძიმე შედეგებით. ერთხელაც თუ არ გაარღვია ადამიანმა ეს დაბრკოლება და არ გადააბიჯა მას გარკვეული მსხვერპლის გაღებით, ამიტომ არის ნათქვამი. უარყავ თავი შენი, აღიღე ჯვარი შენი და შევმიდეგინ მე. ეს თვით უარყოფას ნიშნავს იმას, რომ გაიღე სისხლი და მიიღე სული, გაიღე სულიერი სისხლი და მიიღე ახალი მადლი. იმიტომ არის ნათქვამი, რომ შენ თუ არ გაიღე, ისე ახალს ვერ მიიღებ. ჩვენ უნდა სულ ვეცადოთ, რომ მუდამ გამთლიანდეთ, მუდამ ახალი ვიყოთ, მუდამ განახლების პროცესში ვიყოთ, მუდამ სამოსელი ახალი შევიმოსოთ. ეს სამოსელი ქრისტესი ძალიან ძნელი მოსაპოვებელია, მაგრამ თუ მოიპოვე, შემდეგ ამას უფალი გინარჩუნებს და შენია და გექნება და წაგადგება, როგორც აქ, ისე იქ, როგორც
დროებრივ ცხოვრებაში, ესე მარადიულში, როგორც უხილავ ასპექტში შენი ცხოვრებისა, ასევე ხილულშიც. ამიტომ კვლავ მინდა რომ ჩვენი ეს მარხვა ყოფილიყო დასაბამი იმისა, რომ ადამიანი ამ ზემოთ მოთხრობილი ცოდვითი წრებრუნვისაგან გამოვიდეს და ცოტა უფრო მაღალ სტანდარტებში შევიდეს ცხოვრებისა. მარხვა არის ზუსტად ის, რომ ჩვენ უფრო მაღალი სულიერი სტანდარტებით ვიცხოვროთ. ამ დაბიო სულმდაბალი, სულმოკლე წესებიდან, რომლებიც ჩვენ დაუწესეთ ჩვენ თავს მავნეჩვევების სახით, გამოვიდეთ და უფრო მაღალი სტანდარტებით, მაღალი რეჟიმებით ვიცხოვროთ, რაც უფრო შეესაბამება ღვთის უზენაეს ცნებებს და კანონებს, იმიტომ რომ შეუძლებელია როგორც უთოთი დავიჭიროთ ჩვენ მოკლე ტალღები, ასე შეუძლებელია ჩვენ ადამიანი თუ არ განეწყო სერიოზულად მაღალი სიხშირეების, ენერგიების, მაღალი სულიერი სტანდარტებისათვის, ასე შეუძლებელია მან ღვთის მადლი მიიღოს. წინააღმდეგ შემთხვევაში დარჩება მისი მარხვა დიეტის დონეზე, უხეში, ტლანქი, კუჭის, ვთქვათ, ფიზიოლოგიური პროცესებისა და ნივთიერებათა ცვლის მხოლოდ სცენარეულია შემთხვევაში მენიუს მონელების დონეზე და ეს მას მხოლოდ მისცემს ესეთ კუჭისა და მუცლის კულტურის უფრო მეტად დახვეწას, მეც არაფერს. არა და ქრისტიანობის არის კუჭის კულტურა, მუცლის კულტურა. ეს არის, ვთქვათ, მარხვა ეს არის პროცესი სცენარული საკვების მონელებისა მხოლოდ. და ვეცადოთ უნდა რომ ეს ჩაურმავდეთ იმაში, რომ უმაღლესი მიზნის მიღწევა დავისახოთ მისდად. თუ ბევრს დავისახავთ, ცოტას მაინც მივიღებთ და მივახცევთ. თუ ბევრს ვითხოვთ, ცოტას მაინც მივიღებთ. ის ცოტა ბჭყალებშია, იმიტომ რომ ღვთის ცოტა ძალიან ბევრია და მთელ თბილისს ეყოფა ის ცოტას რო უძახით ჩვენ ერთი წვეთი ღვთის მადლისა. ამიტომ მინდა დავლოცო ჩვენი მრევლი უსურო რომ ზუსტად ეს მარხვის შინაგანი, ასე ვთქვათ, აზრი გავითვალისწინოთ და კვლავ ამ მარხვის პროცესში ძალიან ფრთხილად უნდა ვიყოთ. საერთოდ სიფრთხილე ყოველთვის საჭიროა მარხვაშიც და ხსნილშიც. გაფრთხილებული კი შეიარაღებულია ნათქვამია. ვინცაც სიფრთხილე აქვს და მოთმინება ექნება, ის მეტად უფრო დაცული იქნება და მას უფრო დაზღვეული იქნება უფრო დასემებისგან. დაუშვათ დაეცა, რისგანაც დაზღვეული კი ვართ, თუ მოვინდომებთ, მაგრამ ამავე დროს დაზღვეულიც არა ვართ, იმიტომ რომ რისკ ფაქტორი ყოველთვის არსებობს. რისკ ფაქტორი ყოველთვის არსებობს დაცემისა. მაგრამ ასევე ჩვენთვის საშუალება არსებობს ამ დაცემის შემდეგ უკან დაბრუნებისა ღვთის ღმერთთან, მადლით, ლოცვით, მარხვით, ხომ? და ამიტომ არის ჩვენი სულიერი ძალა მიმართული უნდა იყოს ზუსტად ამ მსახურების წრეში, მსახურების, ვთქვათ, კალაპოტში, ეკლესიური რიტუალის, ეკლესიური იმ ხილულად აღსრულებული წესებისა, რომელთა უკან უხილავად უფლის ძალა, უფლის ხელი დგას და გვეწევა ჩვენ. სულიერი ზეციური საუფლო შემოდის ჩვენთან, შემოდის ჩვენს გულებში უხილავად. ქრისტე შემოდის ჩვენში და ივანებს ჩვენში, როცა ჩვენ ვეზიარებით. როცა ჩვენ არ ვეზიარებით, ჩვენი მარხვა მხოლოდ ჯერ კიდევ ნახევარი საქმეა. მაგრამ ჩვენ როცა ვეზიარებით, როცა აღსარებას ვამბობთ და ქრისტეს სისსა და ხორცს ვიღებთ, აი მაშინ შემოდის ჩვენში ზეციური საუფლო და შემეცნებელი ჩვენ ამ ჭეშმარიტებისა, უკვე ჩვენში გამოვლინდება სწორი ცხოვრების წესი. ჩვენი გამგებელი უფალია ჩვენი ცხოვრების. ნუ რა ვის ნუ გონია რომ ადამიანი მიტოვებულია და მასზე იგი ხელმძღვანელობის გარეშეა დატოვებული. ყველას ჩვენ უხილავი ხელმძღვანელი, უფალი გვყავს, რა თქმა უნდა, ყოველწლიურად ღვთისმშობელი, ზეციური იერარქია. მაგრამ პირველ რიგში მფარველი ანგელოზი. ძალიან კარგია ლოცვა მფარველი ანგელოზისა მარხვაში. თუ ჩვენ დავაკვირდებით დილის ლოცვებში, საღამოს ლოცვებში სპეციალური ლოცვა არის გამოყოფილი მფარველი ანგელოზისა. ეს ის ზეციური ძალა, რომელიც მოცემულია ჩვენთვის, რათა გავიზარდოთ ჩვენს თავზე. ცოტათი უფრო მეტი გავხდეთ, ვიდრე ვართ, უფრო უკეთესი გავხდეთ. ჩვენ მარტონი არასდროს არ ვართ, ყოველთვის გვიყურებს ეს ძალა და ცდილობს რომ ჩვენ უკეთესი გავხადოს. იგი არ მანიპულირებს ჩვენით, იგი არ გვაძალებს ჩვენ, მაგრამ გადახვრის და მიგვითითებს ყოველთვის. ადამიანი საოცარი ქმნილებაა, იგი მართლაც შემაერთებელია ზეთისა და მიწის. ადამიანი მართლაც ღვთის კურთხევით ხატა და მსგავსად შექმნილია ღვთისა. ამიტომ მასში ჩადებულია ზუსტად ის უნარი იმისა, რომ მიიღოს მადლი და ეს მადლი მას მიამსგავსებს ქრისტე ღმერთს. ხატებად მსგავსება მიიღო მადლი და პირველ ხატებას დაემსგავსა ქრისტე ღმერთს, რადგანაც მისი ხატებისა და მსგავსებით ვართ შექმნილი. სწავლა კვლავ მართებს ჩვენ სულ მუდამ და მუდამ. სწავლა არის, სწავლა
ქრისტიანული ცხოვრების სწავლა საფრთხის ჯულის. არასოდეს ადამიანი არ უნდა დაკმაყოფილდეს მიღწეული. ყოველთვის უნდა ეცოდეს, რომ უფრო მაღალი ყოფიერების დონეს ესწრაფოს, უფრო მაღალ სტანდარტებს ესწრაფოს. რა თქმა უნდა, ეს სოფელი ბოროტებაში ძევსოს სახარებაში წერია და ყოველთვის ეს სოფელი და ამა სოფლის ცხოვრება, ამავებათა ამავება ყოველთვის გადაგხვრის ჩვენ იმისაკენ, რომ ჩვენ სულ ვიფიქროთ, რა ვჭამოთ, რა ვსვათ, რა შავიცვათ, რა დავიხუროთ, როგორ მოვაწყოთ ჩვენი მუდამ მოუწყობელი ცხოვრება. მარხვის შინაგანი ასპექტი იმაზეც მიგვითითებს, რომ ამაზე ნაკლებად ვიფიქროთ, უფრო სულიერზე ვიფიქროთ. და ვიფიქროთ შინაგან სრულყოფილებაზე. ვინც დაეუფლება ჭეშმარიტ ცოდნას, სიღრმისეულ ცოდნას, საკუთარი მიზნისა, საკუთარი ჯვართმმართველობისა, ის ვინც დაეუფლება ჭეშმარიტებას და შეიცნობს მას, იგი განთავისუფლდება იმ ბორკილებისაგან, რომლებიც ასე გვიჭერს ჩვენ და რომლებითაც ასე დაბმულები ვართ და თავისუფლების ხარისხი ჩვენი მოძრაობისა შეზღუდულია. ვფიქრობ, ჩვენი მრევლი ეცდება, რომ უფრო მეტად გამოასწოროს თავისი ცხოვრება, უფრო უკეთესი გახადოს. თუ ჩვენ არ მოვინდომით ჩვენს გარეშე, ვერც უკეთესი გავხდებით, ვერც წინწავალთ, ვერც მats მივიღებთ. და თუ არ გავძლიერდით სარწმუნოებაში, სასუებაში და განსაკუთრებით სიყვარულში, ურწმუნოდ, უიმედო და უსიყვარულოდ დაცული არც მარხვა ვარგა, არც ლოცვა და არც მეტანიები. მეტანიები, ეს სიტყვა მეტანოია, გონების ცვლილებიდან მოდის და ეს ყოველთვის ადამიანის გამთლიანებასთან არის დაკავშირებული. თქვენ თუ დააკვირდებით, ყოველი ცოდვა ადამიანის მთლიანობას ურღვევს. ეს მთლიანობა, როცა ირღვევა ადამიანში, ცდილობს მისი სული, რომ ახალი ჟანგბადი მიიღოს. ცდილობს მისი სული და სამშრომელი და სხეულიც კი, რომ კვლავ გამთლიანდეს და ცდილობს ისე მთლიანობა მოიპოვოს. თუ ამას მხოლოდ ფიზიოლოგიურ დონეზე ეცდება ადამიანი და იფიქრებს, რომ ქრისტიანობა მხოლოდ კუჭზე გამოვალი რელიგიაა, ამით ვერ შეძლებს. თუ იგი ეცდება სამშრომელი და სულიერი ძალებით და უფალს შეევედრება, მაშინ შეძლებს. თუ კი მიხვდება, რომ მისი პრინციპი არსებობისა ცხოვრების არის არა ბიოლოგიური პური და ბიოლოგიური საკვები, რომელთაც უნდა რაც შეიძლება მეტი მიიღოს სამარხვაში და ზოგი მარხვას სამარხო საჭმელს კიდევ ზედმეტი მიღებითაც არღვევს და ეს კიდევ სხვა თემაა. ის ვინც მიხვდება, რომ ეს არ არის კუჭზე გამოვალი რელიგია, არამედ ეს არის სულის რელიგია, სულის ჭეშმარიტების შემეცნების რელიგია. აი ეს განთავისუფლდება ქიმერებისაგან და იმ მძიმე ნეგატივისაგან, რომელიც როგორც ნუსხა, როგორცაც ხუფი ისე ადევს ჩვენს რეალობას და ჩვენს სოციუმს, სადაც ჩვენ ვიხარშები და ვიმყოფები და სადაც ჩვენ ყოველდღე გადატანის პროცესში ვართ ბრძოლა არსებობისა, მაგრამ ეს ბრძოლა არსებობისა არა გადარჩენისათვის მხოლოდ და ბრძოლა და დარვინიზმისაც ევოლუციის პროცესია, ნუ იქნება ესე, არამედ ეს არის სულიერი განვითარების პროცესი. და ნუ აქცევთ ამას სახეობათა, ვთქვათ, გადარჩევის, ბუნებრივ გადარჩევის პროცესად, როდესაც ეგონათ, რომ ადამიანი რაღაც მხოლოდ ევოლუციის პროცესია, ევოლუციის პროცესის შედეგია. ევოლუცია სულიერი ევოლუციას გულისხმობს. სულიერი წინსვლა, ზუსტად სულიერი ევოლუცია, სულიერი წინსვლა არის აქ თავარი, რომ ადამიანი წინ წავიდეს, ადამიანი გარდაიქმნას, უკეთესი გახდეს და არა სავის უკეთეს მდგომარეობაში საქონელს მიემსგავსოს. ხშირად არის, რომ ადამიანს ჯერ კულტურა არ აქვს და ცდილობს რაღაც მაღალ მატერიებზე, ვინმე ცდილობს მას არაპროპორციულად მაღალ მატერიებზე ესაუბროს და ამოება, იმიტომ რომ მაინც ვერ გაიგებს. როცა ადამიანი ჯერ კიდევ ელემენტარულ კულტურას არ ფლობს, რომელიც კულტიდან მოდის, ქრისტიანული კულტიდან, სახელი თვითონ კულტიდან მოდის კულტურა, ზედმეტია და არაპროპორციულია და არაშესაბამისია, არა ანალოგიურია მისთვის მაღალი სტანდარტების შესახებ მსჯელობა, როგორც ვერ გაიგებს სიანჭველა ტელევიზორის მოწყობილობას, თუ ვერ გაიგებს უმაღლეს მათემატიკას პირველ კლასელი, ასევე ვერ გაიგებს ესეთი ადამიანი იმ მაღალ პრინციპებს და სტანდარტებს. ამიტომ შესაბამისად ჩვენი განვითარებისა და ცნობიერებისა მოგვეცემა ჩვენ ყოველივე, რასაც ვითხოვთ. ოღონდ რასაც ვითხოვთ, ის მოგვეცემა. ეს კიდევ სხვა თემა, რომ აქაც სიფრთხილეა საჭირო. მარხვის დღეებში და ამ განსაკუთრებულ პერიოდში გარდამავლობისა კლიმატური პერიოდიც არის გარდამავლობის ერთი ასე ვთქვათ სეზონიდან მეორე სეზონზე გადასვლისა, განსაკუთრებით
განსაკუთრებული ნაკადების შემოდის, ასე ვთქვათ, სულიერი ნაკადების შემოდის, ემოციონალური ნაკადებით, სულიერიც ჩვენ ცხოვრებაში, სადაც განსაკუთრებული სიფრთხილეა საჭირო, რომ ამ ნაკადში შენი თავი, შენი ასე ვთქვათ, სტატუს კვო, შენი სიმძიმის ცენტრი შეინარჩუნოს. წინამძღოლ შემთხვევაში შეიძლება წალეკილი იქნე და არ შენი ლოცვა იქნეს შესმენილი, არ შენი მეტანია იქნეს შეწირული და არ შენი ერთი და იგივე გამუდმებით დაჟინებული, აკვიატებული ფრაზები, რომლებიც მანტრებად იქცევა და არაფერს არ მოგიტანს. თუ კი შენ არ გაიაზრებ და შენი გული და შენი ემოციონალური, შენი სული, შენი გული, შენი სარწმუნოებრივი სტრუქტურა, შენი იმედოვანი სტრუქტურა, ანუ ემოციონალური მხარე, რომელიც იმედს ამყარებს, ღმერთზე ჯერ და არა საკუთარ თავზე. შენი სიყვარული, რომელიც არა მხოლოდ საკუთარ თავის სიყვარულს ნიშნავს, არამედ სიყვარულს უფლისა, მოყვასისა და ბოლოს საკუთარი თავისა, იმიტომ რომ შესაწირი და მსხვერპლი, რომელიც სიყვარულთან პირდაპირ კანონთან, სიყვარულის კანონთან არის დაკავშირებული, მსხვერპლის კანონი, პირველ რიგში მოითხოვს მსხვერპლს უფლისადმი, მსხვერპლს და შესაწირს მოყვასისადმი და ბოლოს საკუთარი თავისადმი. თუ გინდა რომ პირველი გაგიხსენონ. თორემ წინამძღოლის შემთხვევაში ან ბოლოს იქნები გახსენებული, ან არა, თუ წინ ძალიან წინ გამოეჭხირები ვინმეს სადმე. ვიცოდეთ რომ ვიყოთ უბრალო, ვიყოთ თავმდაბალი, მორჩილი, თორემ არც მარხვა ევარგებს ჩვენი და არც სულ რომ არაფერი არ გჭამოთ და არ დავლიოთ. თუ არ ვიქნებით თავმდაბალი, თუ არ ვიქნებით მორჩილი, თუ არ ვიქნებით კულტურული, თუ არ გვექნება ჰიგიენური აზროვნება, სუფთა აზროვნება, სუფთა მეტყველება, სუფთა ქცევა, არ გავითვალისწინებთ იმ პრინციპებს კულტურის, რომელსაც ქრისტიანობა გვაძლევს, მაშინ ჩვენი მარხვა მხოლოდ ფასადი იქნება უკეთ შემთხვევაში ლამაზად მოგჩუქურთმებული. ვეცადოთ რომ ყველა გავითვალისწინოთ ეს მარხვის შინაგანი კანონები, რათა გავანეიტრალოთ, როგორც ადრე ვთქვი, ეს სოდვა. სოდვა და უარყოფითი ძალიან ბევრია, ამიტომ მარხვაში ჩვენ მართებს და შეგვიძლია თუ მოვინდომებთ განეიტრალება ამ სოდვებისა და მათი მონანიება. რითი ჩვენ მონოთეისტები ვართ და პირველ რიგში ის ნუსხა და ის ჯადო თუ ის გათვალვა თუ ის ნეგატივი თუ ენვოლტირება რაც მოდის, პირველ რიგში გადაილახება სწორი თაყვანისცემით უფლისა, მამისა, ძისა და სულისა წმინდისა. ამიტომ არის რომ ერთი ღმერთის მონოთეიზმის რელიგია არის ქრისტიანობა. მონოთეიზმი ესეთი ძლიერი სარწმუნოება, ესეთი ძლიერი კონცეფცია, ესეთი მყარი კონცეფცია, რომ მას ვერანაირი ჯადოქრობა, ვერანაირი გათვალვა, ვერანაირი დემონური გავლენა ვერაფერს ვერ უშევ. თუ ადამიანი მყარ კონკრეტულ ჩამოყალიბებულ ფუნდამენტალურ სოფხედელობას ფლობს მართლმადიდებლური სარწმუნოებისა. თუ იგი გაორებულია და ეჭვი აქვს მას სარწმუნოებაში, ვერ ფლობს სარწმუნოებას და გაორებულია და ეჭვი ეპარება. თუ იგი იმედს არ ამყარებს საკუთარ თავზე, ნაცნობებზე, ფულზე, ბანკში ანგარიშებზე და ასე შემდეგ, თანამდებობებზე და ასე შემდეგ, ასევე მას სისუსტე და ემართება და გამხმარ დიდ ხეს გავს, რომელსაც ქარი დაუბერავს და წააქცევს, ხოლო ის ვინც სიყვარულს ფლობს, იმედს ღმერთზე ამყარებს და სარწმუნოება ღვთის აქვს, ნედლ ხეს ემსგავსება, რომელსაც რაცა უნდა ქარმა, რაცა უნდა განსასწრებმა გადაუაროს და რაცა უნდა დაუქროლოს, გადახრის, მაგრამ კვლავ გაიმართება და მის ფესვებსაც კი გააძლიერებს და უფრო ძლიერს გახდის და უფრო ვთქვათ დრეკაც გახდის და იგი უფრო მეტად იმუნიტეტით სავსე არის, რასაც ყველას უსურვებ. მადლი ღვთისა ყოფილიყოს ჩვენს ბრძოლთან, ყოფილიყოს ზუსტად ის იმუნიტეტი, ზუსტად ის დაცვა, სულიერი გზის სწორი სვლა ამ სულიერ გზაზე. ხელმძღვანელობა სწორი ჩვენი უფლისა და მფარველი ანგელისა, რომელიც მან მოგცა, სწორად გვეხორციელებინოს. მადლობა გვეთქვას ღმერთისთვის. მუდამ ვლოცულობდეთ, მუდამ მადლობდეთ, მუდამ გვიხაროდეს და ყოველთვის უფალი მოგცემს, რაც საჭიროა. მოგცემს უფრო მეც, ვიდრე ჩვენ ვითხოვთ. მოგცემს უფრო უკეთეს, ვიდრე ჩვენ გგონია. მოგცემს მაშინ, როცა ჩვენ არ ველით და იმ სირთულეებს, რომლებსაც ჩვენ ზოგჯერ გგონია, რომ ვერ გადავლახავთ, გადალახვაც და ადვილს გახდის და გზას გახსნის, რასაც ყველას გისურვებთ. ამინ.